Rubik, ჩემი თვალსაზრისით, ისე ფარავის გამართვას გეტყვით, რომ
Schäbige Zeris Mosa was Sakutrelli, Ebreba Zina Zeris Sakuris Borus. Ebreba Rabbi Sakuris Borus mit Harit? Ibris Dag. Agashe hat mit Bahat mein Story was Sakuris Borus. Sakuris Borus war die Ibris Dag. Jetzt war es so. Jetzt war es so. Nein. Robert Hina. Agera, Schumse Deitze. Romeli zari mudmi vat pela kupris ojash. Parvato zemezena. Mitkali dava Romeli sami dava deba? Zemezena. Parvato zemezena. Spiroplasmozi. Spiroplasmozi, šesahe. Vekera, viz, beputreu, mislim, specialisti ari. Vedeki, iman aricis arabe. Zakatoloži, vinca, šemeli, akua, izrakuja, მეფუტრეობის დარგის ვეტერინარები ათი როგაჭერო სპიროპლაზმოზი და ჩემფეხებიო ვერ გეტყვის კარაკიანკუს ზემოდან უნდა დააგრო ზემოდან უნდა იმასო საერთოდ რატო არიცია ბანოცებო რატო დაუშვეს ხელ მარტო თქვენ რო იცით და სხვა რო არის ან ვერ გაიგეს ეს ამბავი რა ხდება პრაქტიკა რა ერთი სპიროპლაზმოზი არის შედარებით ახალი აღმოჩენა დიახ აეროსტატი ესე იგი ამის კლინიკა და ეს არის ჩატარებული იყო, ესე იგი, კვლევები საქართველოში არა, რუსეთში არ არის.
ეს ნესენი რა ქვია კლებები აღმოჩნდა რომ 75-80% რუსეთში არსებული საფუძვლების იყო დააგონებული ასპიროპლაზმებით. ეხლა თუ იქ 75-80 იყო ჩვენთან გასილებით მეტი იქნება. იმიტომ რომ თქვენ ქვეყნებში ეს იქ ბაზები ისეთი რა ქვია ერთეულოვანი კუთხეები იქნების და ის გამო ძალიან იშვიათად არის. ასპიროპლაზმის დაკავშირებას იყო ციმბირში და იმაში ფაქტორად მეუბნებიცა ვერი მასალებს. ასე რომ ბუნებაში ვინც არის ამ სპიროპლაზმების შემნახავი და გადამტანი, ისინი იქ გაცილებით ნაკლებია. უნდა ჩავთვალოთ, რომ საქართველოში ეს და ჩემი მეფქირობის დასაწყისში ეს ნერვებს როგორ გამოიხატება. იქ რომ მაისში არის, ჩვენთან არის აპრილის დასაწყისში ან მარტის ბოლოს. ადრე გადაფუნდი, აი ესე ბუჩა ფუნკარი, აი ერთი ჩაჩო ფუნკარი, სუ ახალგაზრდა და ნაცრისფერი, თამაშფერი, შვიდი გასიებული გუცლი გამოდიოდა და ეტრებოდა სპეციებს. რამდენი ამეცადე იმ რეალიმირებას უკანას დავაბრუნე, ფრენა აშერდო, გუცელი გასიებულია, პრომოუჩერხეს, ყავისფერი თითქოს გადაუმუშავებელი ჩევოს იმაშებას ეს და იმტოპიოდა პინცეროვი ტოქსიკოზი ერთ-ერთი იმითი, რომ აი ზოგიერთი ისო იწეკოს და იმათაც ვერ მოაგობრეს, ყველა პარევი ტრიბადაში. აი ესეთი არის მაგის გამოხატულება. აღმოჩნდა რომ მეორებს პლესკი ამას აქ შემოდგომაზე. საერთოდ ივლის აღშეში. ამიტომ დავანებოთ ახლა ეს უბრალოდ ისე ის რაღაც დოზების სამლები შველი, ამიტომ გადავიდეთ ძირითადად ნოზემაზე. ნოზემა ახლა აღმოჩნდა რომ ნოზემა აპის გარდა რომელიც ყველა მეფქირების სახელმწიფოებაში არის 100 წლიანი წინანდელი პროექტი. აღარადი ქუჩის ასვლა და ასე შემდეგ აღმოჩნდა რომ არის ორი სახის ნოზემა. ერთი არის ნოზემა აფის, რომელიც ძალიან შეიძლება მიწოდით და სუპერგაცერია და მეორე არის ნოზემა ცერანა. პირველი სენება ნოზემა ცერანასი, როგორც ესეთი ცერანა იყო 2005 წელს. კიდე გეუბნებით 10 წლის წინ. ახალი ესეა. ფაქტიურად ეს არის ახალი. აღმოჩნდა რომ ეს არის გაცილებით უფრო პათოგენური ფუტკრისტი. ნოზემა აფის რომელიც ადრე იყო ცნობილი. აი ერთადერთი პარაშუტერია რომ ფუტკრის ოჯახების დაღუპვა შეიძლება გამოიწვიოს და დასუსტება მოყოლე. მეტი სხვა არავინ არ წერს რომ ნოზემა ნოზი აი ესეთი კლასიკური ფორმა ფუჭის აშრი, პაღარათი, გასვლელი სკის კენდები და ესეთი რა ქვია. ამას ოჯახის დაღუპვა ერთი იყო რომ წერდნენ რომ მოსავალს 30-40% ამცირებს. ნოზემა ცერანა ხახტო ფუტკრის ოჯახებს უყვავს. უყვავს იმიტომ რომ ფუტკრის სიცოცხლის აგნებას ანახევრებს. სადაც უნდა ცხოვრობდეს. 30-40 წლის მაგივრად ფუტკარი ცხოვრობს 15-20 წელს. ფაქტიურად ოჯახის გაძლიერება არ ხდება. აი ყველ შვიდი ჩარჩო ბარტია, რა ჩარჩო ბარტია, რა ჩარჩო ბარტია, შვიდი ჩარჩო ბარტია, როგორი ერთმა ჩარჩო სამი უნდა გადაგაროს. შვიდჯერ სამი სრულად აიღო, 21 წელს უნდა გამოვიდეს ხო ეს ფუტკარი. შვიდი ჩარჩო ბარტი თუა 21 ჩარჩო ესე ორი კორპუსი უნდა გააშოს. ადებს კაც მაღაზიას და არაფერი, გავიდა ორი კვირა, გავიდა მესამე კვირა ისე მიგომარეობაში. არც მეტი არ და მადება არა, ადრე გადაფუძე არ არის მადება. ერთი ამით იმოჭამს. უფრო ადრეულ სტადიაზე წინა წელს ის ნოზემა ცერანათი რო არის დამადებული ფუტკარი. არ ხდება ნაკრების გამოშვება. რამდენიც ამდა ეცადო ახლა ყველანაირი მეფში ვარ შევი ხატოფით ვადგევა ხატო ხაჭა ასრულებს ვაძლებს. მაგრამ მაინც თვითონ ორორას კა საფუტკრეში თვითონ ეს ახლა პროგრე იკარავარ კონდე მაინც გაიყარება სადღაცა სანაკუთრო წინსრებით არის ასე თქვა გამიტარება და მიდის ნახრობაზე. ნოზემა ცერანა როდესაც არის დაავადებული ფაქტიურად ნაპრიანობა არ აქვს. ოჯახების მატება არ აქვს. შენების ის ტემპი რომელიც ადრე იყო და რომელიც ადრე გავშოდა ეხლა კი არა 10 წელიწადია ხალხი მეუბნება იმას და მე კიდე რომ ამის დედოვანი მე მაგალითად აი ადრე რო იმას რო ვიყე პუტრის ოჯახები რაც ყავდა თვითო ოჯახისკენ 10 ჩარჩო უნდა ქონოდა ესაა გამზადებული მინიმუმ 10 ჩარჩო და მე კიდე ვფიქრობდა რომ ასე შეიძლება რომ ჩარჩო და თუ არ ყოდა დეკემბერში ამის შესაბამისი კომუნისტების დროს განსაკუთრებით მე შეგერკვი ბიჭა ეშოებოდა თუ რაღაცა ეს
სეზონი რო გახდებოდა იმ მომენტად ან შეგოდა როჯები ვიგრძნებოდა ამიტომ დეკემბერში მე მიმარაგებდა ძალიან მეგრად მას უსო ფიტო ფუტბოლის ოჯახზე მინიმუმ 10 ჩარჩო უნდა ქონოდა 30 ფიჭა უნდა ქონოდა მოძადებული მინიმუმ და სწორედ ამ ჩემპიონატში თორმე და აღვები 10 წელს იძლოდა გარო ფაქტიურად თითო როს ზე მეც ვერ აღშენებდა ფარ ბაში ვერ ხდებოდი კიდე რაიმე ის დავა ერთიანად რო გამოცარიელდება ამ დროს იმისგან განსხვავებით ჩვეულებრივი ნოზებისგან განსხვავებით ნოზება აფისისგან განსხვავებით ნოზება წერანას დასრული ჩარჩოები არ ახასიათებს არც კი კენდები არის დასრული და არც ის არ არის ყველაფერი სულთა გაკრეალებულია ათეულად ის რაკი ასეულობით ოჯახი მინახავს რომელიც წელს საკუთრიად გადაღებული ადერნად 100 130 სკიდან ზამთრის განმავლობაში იყო იმიწება ის კაცი აი ეს სამზე იყო ეს კები ნებიმაში და სექტემბერ ოქტომბერში ფუნქრებს ნოემბერში და დეკემბერში გიორგიჩა და ნახევარში ფუნქარი აღარ იყო და მეორე ნახევარი იანვარში დაიწყო გადაჭა რომელიც აი შემოდგომაზე რო გააკეთა რატომ ყოველ ის ავტოფკები 10-15 ცალი ამერა 100 და 150 ფუნქრებია რატომ ვერ გეთქვი მაგრამ ისინი რომელიც ვიან გაკეთებული ავტოფკებია შეიძლება იმის გამო რომ და კიდე გეოგრაფიკი კახალი არის და მე მოასწრებ თვითონაც და სხვებს რომ კარგად დაესწრებოები იმის გამო არის მაგრამ ისინი გადარჩენილია და ძირითადი ოჯახები ამან 30 კილო თაფლი მომწაი და ის და ნოემბერში უკვე ფუტკარი იყო წარიელი იყო ეკონომიკეთ რუსეთში იბეჭდებოდა ჩელავსკოში სანამ არ იცოდნენ ეს რა იყო როდესაც 2001 2002 2003 წლებში განსაკუთრებით ვალვიანი ზაფხულის მერე ეს ნანელები კარტოლებისგან არ არიან განსხვავებული არც სხვა ემბოლზე
დაეთანხმე ამათ როგორ ჩვენ ნოზემატოზი ვერ დავინახეთ და თქვენ იმა ამსანა ყალხილულები მეორე სტატია გაფორმეთ საქმე ის არის რომ ნოზემანცერანა და ნოზემაფის აი როგორ საქმეში რო ჩააფერდა ეს ხელი ეს გამოჩნდება აი ესე გვაგანებს მიკროსკოპში დანახული 300-500 გამიზების დროს ორივე კარგად მოჩანს, არ მოჩანს სხვაობა. ამიტომ მანამდეც ნახეთ რა თქმა უნდა ეს, რა ჩაბარდა ჩვეულებრივი ნოზემატოზი იყო და არ არის ეს განსხვავებული ისა და არ არის ამდაუჩნი ამითი კვლევა. ამათი უბრალოდ დაინტერესება აღმოჩნდა ის, რომ ამათ უჯრედულ დონეზე, გენეტიკურ დონეზე სანაირად როგორია გამოიკვლიეს და აღმოჩინეს, რომ ეს სხვა ნოზემაა, ეს სხვა ნოზემაა. დაგვრევით ესე რომ ხავდეს გელი და ძაღლი. თქვა გამარჯვებული ძაღლი ყავს და მოდის და კათმეტ ბიჭებს. მაგრამ გელი რომ არის ეს ჩოვლებრივი ძაღლი ჭამდა თქვა და ერთ ან ორს დაიჭერ და მეტი არ აქვს. და ამეთი მაყობილდება. მაგრამ გელს ის იქიერ რომ რაც არის კათმები და რაც არის ცხრები და რაც არის ვირუსება. სუპერ ამდა და დაფოცოს და დაფაროს ზეში. და პრეპარატი რა არის ბეტონთან მოსამზადებელი? ისე როგორც პაციენტებს მიაგება. და იგივე ნოზემაცერა? პანამო? იგივე ნოზემაცერა. იგივე ნოზემაცერა ნაშე. და პრეპარატი? პრეპარატი არის, ახლა პრეპარატებზე და იმაზე მერე. ა ცერენას მეღობი, ცერენას. მე ვიგებ. და ხო ისა უბრალოდ. რაც იმპოზიუმი ვიჩატავ. ისე შოკოლადზე ვიფარ. მინიმუმ 3 მოხსენება მაინც იყო თვითონ იმაზე, სიმპოზიუმზე ნოზემაცერა ნაშე. იმათმა გამოიკვლიეს და ის ნოზემაცერანა აღმოჩნდა რომ ჯერ სტამბოლის ირგვლივ პირველი ერთი ყალახი 2005 წელში რაღაცა არ ნოზემაცერანა. შემდეგ ის იყო მუგლადა ის ადანა და ის შემდგომ საკურორტო ზონაში შემოვიდა აი სამპრეჩის გამოა სამპრეჩის 2007-ში იგი პოპულარული ჩამოყალიბდა და არის ნოზემაცერანა. მე გამოიკვლიეს აკეთ ჩვენ ხარეს ტრამპზე და აი ხელსაშუალოს აკეთა სანაპიროზე ასე ვთქვა და შავი ზღვის აზრით შავი ზღვის აკეთა სანაპირო და ჩვენ ტრამპზონამდე იყო ბოსი არის ნოზემაცერა 2007 წელში იქ იყო ნოზემაცერა ჩვენ დანაც ყოფილობაში წელიწადში და ახლობლებით 153 კილომეტრში გადის ხო ესე იგი იქიდან ტრამპზონში თუ იყო შვედთან დიდი ხანია არის 10 წელიწადი იქიდან აქამდე 300 კილომეტრია სულ 30 კილომეტრი დრო ევროს 300-ის მაგივრად. უკვე დედოფლის ხაროში იქნებოდა ჯაშო. ან ბაქოში. ხო. ან ბაქოში. ესე იგი, ის არის. უფრო მეტის მე ვფიქრობ, რომ ვარუასთან ერთად ჩვენ შემოვიდანეთ ის პროზორად ჩვენ დოზემაცერანაც. იმიტომ რომ ვანამდეც იყო აი ესე მასიურა უცებ ირაკლი რახმოძები ცოტა ხოლმე თქვა, რომ ეს ზონა ზონა რო იყუება ფულკარი და არ მეიარჩება ის რა არის ერთი გამაგებელი. ის მეცნიერი იყო დაკვირვებული ეს იყო რა ქვია კაცი და ეხლა ვიგებთ 95 წელში ვაყალიბებდით იმას ფედერაციას და კომუნისტების დროს ერთ-ერთი წამყვანი იყო სამტრედიის საქმეში. 3800 ფულკრის ოჯახი ყავდა სადღაც 80-იანი წლების ბოლოს. და 95-ში რომ მოვიდნენ იქ და რომ მითხრა როგორ არის ფულკრის ოჯახია, რომ ჩუმად მითხრა იმის მაგრამ რაფერო და აი ვეთავიო იმის 3800 მეტრ რომ დაახლა 700 ხო ფულკრის ოჯახი და იმაში და არის ამბეჭი ფულკა. დაახლოებით სადაც 8 ფულცენტაში ეს ისერი 0-დან ჩავიდა. ამ დროს შოთა სტუმრო ემა დირექტორი უნდა გენახათ ერთი შეერთა კომბის უძახით პიკაპი ბასკეტი ხავდა დაემასტებული სულ ყველა საფუძველში დაბრუნდა ის ვარვას ძინავდა ქამალი ერთი ვიმეს გაიბედა და არ შეეცამდა და არ იმას ეკრა და ის ისე ძალიან პროპოტადინებული ის იყო რა ქვია კაცი იყო არ ვიცი ხო სოციალია თუ არა მაგალითად სამწუხაროდ დაბრუნდი ანუ ის რა ქვია რამოდენიმე პიროვა რო დავინახე ასკაში სამწუხაროდ ვიზუალურად სანაირად გარჩანს ეს ფუტკრის ოჯახები რომ იმუფებიან აი ეს და მკვდარი ფუტკარი არც ასკაში მრია არც გარეთ მრია გარეთ რომ მრია ამას მე ფუტკრა შედავს და უკვე ფიქრობ რომ რაღაცა დაავადება მაგრამ ან ამდენად არ ეყარება ფუტკარი და ეხლა დაბრელია და ასკაში რომ არის ჩაბრელი და ჩაცვენილი ხო და ბავშვი და ახსოვს ყურადღებას და
ხანდახან ერთ ორ თვეში ფუტკრის ოჯახები 10 12 ჩარჩოდან ჩადიან ნოლზე ერთ თვეში. აი 2002-ში და 2003-ში რუსეთში იყო ტურიჩანოვოში ინტერნეტზეა ის საბეთკები ადგილზე. ერთ-ერთი წერდა რომ აი რომ მოიყვანეო თავარობინა ფუნტარი ბაქოშერბლოსში სადაც მოსკოვთან ახლოს და ვისენი რომ მოხადეო აპრილა ის და ზედა კონკურსიო დადანის ჩარჩოში ფუნტარი არ ეწეოდა თბილისში სექტემბერში და ამდენად გარედან იყო ჩამოვიდებული. და რომ ჩავედი ოქტომბრის დასაწყისშიო ამ რუსებში ნახევარზე ნახევარში იყო ფუნტარი ორი ნახევარი არ იყო. ნოემბერში 10 დოლარში ფუნტარი არ არის. ესე იგი, აი ერთ ოჯახში ყოლია და რა მთლიანად გამაში აქტიურად თვალი ერთ ოჯახში ის არის ყველა ოჯახში. სინამდვილეში ესე არის, ასტროფიზიკაში ესე არის. ესე იგი, ეს იმიტომ რომ ფუტკრების ნაწილი ამშკას დაუმიზნებს და ეგერ იქშევარდება. ხარმა წაიმო გვერდზე იდაინახა სკაი მაში თუ წავშავს. ამიტომ როდესაც საფუტკრები ძნურია ხოლმე. აბილად შეიმაშება. აი 90-იან წლებში სამტრედიაში რო გამოიარა ის ტოლები ბერძნისფარო და ისე რო გაანადგურა ის ოჯახები სამია და ადგილობრივებსაც მოყავდათ ეხლა მე რატომაც ეს დაავადება წავიდა ვანისკენ და იმ სათავეზე გაჩერდა. მეორე მხრიდან რატომაც შემოვიდა მარტელის მხრიდან საიმაში რა ქვია ხონში და იმ ხონში და ივანდიჩი გაანადგურა და ჩემი ერთ-ერთი საფუტკრე იქ იყავდა ივანდიჩი ყავდა და ისეც მოკლედ ძალიან გამხდა რა სამ პრესერო. სხვა თუ კაპრებული ყავი, იქიდან 2 კილომეტრში, ჩემსობაში სამი სამყავ საფუტკრება გადაგებული, ფაქტიურად ოჯახი არ ნახდებოდა. კიდე ერთ-ერთი რომ ნაპრობას არ იძლევა, ფუტკრის ოჯახები არ აშენებენ ხელიანად იმ ტემპით, რასაც ადრე წლებში იმას აშენებდნენ. არ იზრდებიან იმ მოცულობამდე, თქვა მანამდე 2 და 3 კორპუსიანი ისინი ყავდა ფუტკრის ოჯახები. ყავდა და ეს შეიძლება შემოგვიჩვილია იმერეს რა მეკითხებს რომ ადრე ვაიმე მომიყარე და 10 და 12 ფიქანქიდებოდა ერთი ოჯახს აღშენებოდა და აღლებით 8 წლის წინ ჩამოვედით იმაზე რომ 2-3 ფიჩის მეტზე ვერ აღშენებდი. უნდა გაგიარეთ და გაიგეთ კიდეც ამიტომ. მაგრამ ვინაიდან ეს სამი დაავადება ვაროვა და ნოზე მაცერანა და განსაკუთრებით ვაროვას და ბრძოლა ასეთი ისე ისაა. შუბადა რაღაცაც ამას მაინც მარობს, ესე იგი სტილობის გულისკენ მაინც. თქვა რუსული ჩასხა თუ მავრიკი ჩასხა თუ არაბი ჩასხა თუ რაღაცა სამჯერ თუ არა ორჯერ მაინც ასხავს და იმაზე უცამდე და მაინც დაიღება. იმაზე კი უცამდება ხეილიანად უცამდე თუ არა ისიც ჩასხა და მოიშანა და იმის მერე რაც დავუშვეთ ამ როზების აზნაურებო კონალო. მეგობარო, შეგვანაგდაო და იმანი შეხოთ, არ მაინტერესებს არაფერი. აქ ნოზება მაინტერესებს, რომ არც ისე. ეს სამარი ხო შველისო და ხო იზრდება ეს ფუნტარი და როდის არის ეტრეფია ამ დაავადება ჯანდაროფაქტია? რა როდის უნდა გაკეთდეს? აი ერთმა მაგარი აუცილებელი არის. აი ეს ბარვარ წინააღმდეგ და ნოზების წინააღმდეგ ივლის აგვისტოში მე უკვე გვიანა. ამ წელი ამენდა ძალის ფაქტო გამოვიდა რომ ნოზემას და ბარვასას და ესე იგი ნოზემასანეთას ნოზემასას და ბარვასას უნდა დავსვოთ ივლის აგვისტოში. კარგად გაიმოსვლეთ ფარარის ნაკვალი. შემდეგი წლის მოსავალ საფუძველი ეხება წინა წლის ეგეს რა ქვია ივლის აგვისტოში საფუძვლის ბოლოს კიდე აგვისტო და აზერ აგვისტოს 15-ის მერე უკვე მიანა. ჩვენ შეჯობრული ვართ იმას რა ქვია ბევრი იმის გამო რომ ლარის და უილარის ეკონომია უნდა გააკეთოს. იმას ბარბატოს უკუნალეთ ნოემბერში უბარტორე იქნება. ჯერ ერთი ბარბატოსი აგვისტოში თუ არ უკუნალეთ აგვისტოს
სექტემბერი, ოქტომბერი და ნოემბერში, თქვა ნოემბრის პირველში. ორ თვეში სამი თაობა გამოდის ფულფრის. ვარვალ გამრავლების კოეფიციენტი არის 2.2. თუ ქონდა თქვა 1%-იანი სიტუაციაზე, ან 5%-იანი, იმაში აგვისტოში სამი თაობის გამოსვლის მერე ერთ თაობა რო გამოვიდა 5%-იანი 2.0 გადავამრავლოთ 10%-იანი გამოდა. 10%-იანი შემდეგ ერთ თვეში ფულფრისგან იგივნება, აი ესეთი არის ვარვალზე მონაცემები. შემდეგი თაობა გახდა 20%-იანი და კიდე მესამე თაობა ნოემბრამდე გახდა უკვე 40%-იანი. ფაქტიურად ოჯახი უკვე მივიდა დაუნთვის პირას. და შენ მე მიამინე ერთად ჩავასხამ ბიპის და იმიტომ რომ ლარის ეკონომია გააკეთო. ამაზე მეტი უკვირობა რა იქნება? ლარი და ორი ლარის ეკონომიის გულისთვის 250 და 300 ლარიან ფულის ოჯახს ხუბავ. თანაც ვარვა თუ დაჭმლეთილი ფუტკარი საზამთრებაში ვერ შედის. ეს სამთავარი. ვაშკაც. ხართო, შეიძლება ის ნოზემა, ისე სწორედ არის ვირუსების გადამტანი ეხლა რაკოში. ნოზემა კიდე აფისი იყო და ცერანა იყოს. ფუჭის ეპითელიური გარსი ის. ეპითელიური გარსი ფუტრის არის ზუსტად ისეთივე როგორც ხიქინი გარედან. ოცოდორბილია. ზუსტად ხიქინი შემადგენლობა არც მეტი არ არის. მაგრამ იმ ფუჭის იკეთ, იმ ეპითელიური გარსის იკეთ, პირდაპირ არის სისხლის მიმოქცევის სისტემა. ამებაზე იქ წაღები ვაერთოს. ეს რო იშლება ეს ეპითელიური გარსი, აქედან ეთქობა იჭრება უკვე სხვადასხვა მიკრობები, რომლებიც მანამდე ამ ეპითელიური გარსის ვერ გადადიოდნენ სისში, ამილად გადადის კიდა მიკრობები, კიდა ვირუსები, ამილად გადადის სისში. და შეიძლება ეს იწვევს ამ ფუჭის აი ესე მასიურ სტრატაუკოს. იმიტომ რომ არის ის მონაცემები, რომ აი ნოზემა არ კლავს ფუტკარს, ძები იყო ჩატარებული. შეიძლება არ კლავს, მაგრამ ეს რომ დაუშალა და მე როდესაც ყავს სხვადასხვა მიკრობები, ამისი საშუალებით ესე ფუტკარი იღებდა. პირდაპირ ნოზემა არ კლავს, რა როგორც ესეთი. დამსავი გარსი გაუხრდა და გზამის ინფექციას. ის პირობას რომ ვერ დაიგუნოს ეგეს ფუტკარი. ჩვენ ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ ახლა და იმას ფოლაც ვერ ჩაუშავთ ამას. კარტი ეს უნდა ვერძრო ამ ნოზემას რო არ დაუშავოს არა. აკეთე რაც არის და ის ეთივირებოთ და გამოვიყენოთ. ეხლა რაც შეეხება ესე იგი წესა დავიღოთ რომ ვარუასაც და ზოზებაზე აუცილებელია ივლისის ბოლოს დავიღოთ ივლისი აგვისტოს პირველ რიცხვებში მაინც ერთადერთი სხვა რაღაცები არ გასავლოთ და ის ამას უნდა დაიმახსოვრეთ. და გააკეთეთ ჩატვალეს პროფესორს ახები მოუწევთ ეს ჩემს. ნოზემასოპი ხო რომ არის? ნოზემასოპი არის. რუსული ნოზემატი რომ არის ისეთ შველის. კიდე ფუმიდილი შველის და ფუმიდილ ბე შველის და ფუმაგილინი შველის. მაგრამ ფუმიდილი ფუმიდილ ბე არის ამერიკაში არის ესეთი ის მაგრამ იქიდან ჩამოსული ძალიან ძვირი არის და ფაქტიურად აქ არ არის. ჩვენ ხელმისაც გვაქვს ასე თქვა ორი წამალი, ერთი რუსული ნოზემატი, არის ნოზემატი სიდი კიდე, მაგრამ იმას სამწუხაროდ არაწერია რა შედგენილობა, რა რუსულია. ნოზემასტოპი არ არის? ნოზემასტოპი კი, ნოზემასტოპი შველის, ნოზემატი სიდის, ნაწილობრივ შველის, ისე კარგად არა და რუსული ნოზემატიც შველის. ოღონდ რუსული ნოზემატი რატომ დაუწერია რომ ორჯერ უნდა სუკრალას აქვს ნოზემატი და პაკოპონი შეიძლება. ესე იგი მასში შეიძლება ხარეთ, ესე არაგებს. კიდე ერთმანეთში არ შეხვდეს იმაზე. აუ, ამ ფანდმა გადარია ფუკარი. არაფერია გადარია ფუკარი. რო დიდი სამარი არის და ფუკარი უფრო უკეთესი იმას მეტი გადარია რა მე ჯვარი გადავსახე მასა იმ თორ. ესე იგი მასში აღარ გვეღებოდება, ჩვენ ნოზემატს ვერნის ხარეთ. პატარა ვერნის ანუ ესენი კონტა, უკაფები კონტა, აღჭარჭარიან სტებია იმასაც.
ყველაზე უფრო პატარა თქვათ 7 და 8-ჭაჭვიანი ნემაში ხელში რომელიც მონდა გარდა თანიმან კაფლის და იმის დატოვება ბლომატიზის ხოლმეში რომ მე ვიაჩამოვის პრინციპიდან და ესა და გარდა ეყარა შუბასავით მომყარე და სადღაცე ჩამოდის ემაში რა ქვია მარკის წეში ალბათ მე აღასრულის პულიში არ შევაყოლებდი და ამ კაფსა ემოსული და ეხლა რომ აღასრულ ტელეფონით იყო ფიქსერ ფიქრი და ასე რომ როგორ არის მეკე რა რამდენი გიყავთ და დაიგუყავო წანი ახლა არ მიახსენე ვერ გიყვარ ახლა რამდენი მიშველი გიყვარ ვიდე ვიყვარ რა შევეხო ოკეი ფარ დაიგუყავო ხოლმე აი ფარი რამდაუყავეთ კი პედაგოგია რომ იმავით შუბასავით ეყარა გარენა 7 და 8 ჩაჭოდა მაგრამ გატანილი იყო ესე და დაფრიმონდა რამო დაფრიმდნენი მაგრამ ახლოსულა ეხლა 15 და 20 რო გადავამრავლებ 50 მილიონ საფრთხეს.
რა ბიომასა იმაშობა რა ქვია? რა ბიომასა არის? ეს არის 1 ტონა ფუტკარი იწება საფურის გამოლობაში. ამ ფუტკარზე ჩოვლები გამდენ საფურში. წელიწადში 1 ტონა ფუტკარი იწება ჩვენ თვალზე. ამას სანამ არ გაიაზრებ, არა შეერივი უყურებ. ამას ჩვენ სამე ფუტკარს შედავს. ვერაფერს ვერ ხედავს. აგა ზუსტად ისე მომხდა, ესე იგი ის ფუტკრის რაოდენობა გარეთ გადის და სადღაც იქნება და იმართება. Туради жогерти ани се даводеба რომელიც დაგერყია წინ ვირუსულ დაავადებას შევსურავ საფუტკრეში რომელიც საფუტკრეში უკვე აღარ არის აი ამ სიმართლეზე ეხარა დაიწყა აი ხალხი შეცვალა ფერსონ გიორგი მაგალმოშე წარასწორები შენაჩუნება სწირობდი იმიტომ რომ სიმართლე არის ჩადიოდა ძირს და მიზეზი რა იყო ბატონთან მოხდა? ოღონდ პარალიში. ოღონდ პარალიში. ხუთი დღეში მოყავს ფუტკარს, ვარვას საშუალო სტაცია. ვარვას გადააქ ერთი ფუტკრიდან მეორეზე. ისე ვირუსულია თუ რა და რა? გადამდები. გადამდებია. და რასი რა აღძრული რა არის ვირუსი თუ ბაქტერია? ვირუსი. აუ ვირუსი. პარალიში პარალიში და სწორი პარალიში ხუთი დღეში მოყავს ფუტკარს. გადატანი არის ვარვა. პატრულებს ხონდა ამაზე ცდები ჩატარებული. 100 ფუტკრის როგორი 100 ფუტკარი აიღვანა ენტომოლოგიური გალიარდია საკონსულტრებზე ჩამარაში ეს ფუტკრები და ასვა 10 წარი ვარვა. როგორი ჩვეულებრივი ოჯახებიდან იყო რომელიც არის ვირუსული პარალიში დავა. მეორე იგივე ფუტკრის ოჯახიდან აღებული 100 ფუტკარი ჩასვა და ეხლა იმას დაასვა 10 წარი ვარვა. რომელიც იყო ვირუსული პარალიში დაკავებული ფუტკრის ოჯახებიდან აღებული. არც ფუტკრის ოჯახებია. ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ერთ პირაში თუ 10 დღეში მეორე სუპერაძის საყარა ფუტკარი და ამათმა ზოგმა უზარმა 30 დღე იწოს ეს. ესე ბარბა თუ არ არის იმ შემთხვევაში ეს პარალიში გამოიყენება თუ ნაკრებად. რა აღიარებია ეს ვირუსი. მაგრამ პერსონალურად ასე ვთქვა, კვების პროცესში გადადის თუ არა ეს ვირუსი. აი ხო ეს იმითი როსტერ პარალიში დაავადებული ფუტკრები არის ფუტკაში აურია შაქრის სიროფში და მიცა მარტო 10-11% დაავადდა და ჩამოვარდა ძირს. დანარჩენებს სოციალური გადარჩენ. ესე იგი ფაქტიურად მასიურად დაუკვა იმითი იმ მილიონობით ვირუსი ჩატარდა თითოეული ფუტკარი არ მოხდა. იქვე დაუშეკითხა ალექსანდრე სერგეევიჩი მაგალითად პუშკინიჩი. აკვარია აღმოჩნდა და ვარი რა იყო ბატონო ბატუერი მისეიში მუშაობდა და ძალიან კარგი საფიები აქვს გასაკუთრებით ვირუსებზე და ამაზე მუშაობდა და იმაგრამ როცალი ისერი ვაღვაძი იყვენოდა დაბადებული ეს ნახე თო იმიტომ რომ ის გამიშდა მაშინ რომ აი ეს ეპითელიური გაფსი რომ იშლება უკვე ეს ვირუსი თუ ეს დაშლილი აქედან პირდაპირში გადადის გინდა ვაღვაძის ხმელი გადასულა სისხლში და კიდე ეს ეპითელიური გაფსი უკას სისხლის მეორთების სისტემა აქტიფავს ეს თუ არ უკვე შეიძლება შეგეს ვირუსი ეგო არ მომიქრებია აუ როცარა ეს შემდეგში წადება ეს ერთი შეახავდა მერე რა მოასწრო ერთელდაში ის გადაიწყო პროდუქტის პრომეტრიის ორივე არის სქემებში ექნება აბილად. აი ცვილი ეს არის სქემი. უნაჯერო სქემები არის ფაქტიურად ამის არის, მაგრამ ცვილი არის კულტურის მიერ გამოყოფილი ასეთი აშახი. სქემის ფრიზა. ამოშდა რომ როდესაც ჩვენ ასხავთ ამ წამალს 80% იხსნება ამ ცვილში და რჩება სკაში. მერე რომ გამოვადნოთ ამ ფრიდას პიდას იმ ცვილში ისევე დაჭერილი იქნება რომ 120 გრადუსზე და 180 გრადუსზე აკლავირების დროს არც ერთი ეს ნიკერება არ იშლება და უკვე მეორე წელიწადს ეს ხელოვნური პიჩის ფუნქციაში აღმოჩნდა ეს შენი ფუვაგნატის და ფუმერების ანუ დააბინძურა თაფლის დააბინძურა თაფლის და ნიუზზე ამ ფიქრაში რომ იმან კვერცხი ჩადო შემდეგ იმან და მე ვარვარო ჩადრა უკვე აგე იმის კონი ფიჭაში დია შეგუება უფრო სწრაფად ხდება იმუნიტეტი ეხლა ევროპაში თუ წახვალ ჩასმის მეთოდი იქნება ეგრე ბარბაროსული მეთოდი
ერთი 4 წლის წინ რო უკრაინაში გავიდა და ხა რაღაცა შემოშებული და ჩასხმის და ის ისაყავს ძალიან მოგვიწევს ბესლიერი არის მაშინ რუდეკო ნახე ის ვიდეოები სამაგ ნახე და გამომხედა ესე და ვიშო прошлом веке осталось что ли Алексей Рудев. Ან ფირფიტან დიმბუშკა არის კიდე ესეთი. ფირფიტები საკი იქნება რომ გაცილებით ნაკლები რაოდენობა რჩება ფიჭებში. და ის დიმ აი ეს დიმბუშკები რო არის? დიმბუშკები იგივე არის ზუსტად ყველაფერი შეჭება. იმუშკებს ესე იგი რუდეკო თქვენს ესე იგრიჯავს აკრევა ჯერომაროში ესე იგი კაჭკების მიხედვით რომ შეიძლება ბევრი შეიძლება ცოტა ვერ გაიგებო და შე კერასინსაც ხარობენ რა ის შეგო იმას ვერ გაიგებო კატეგორიულად არ შეიძლება ეხლა მე არა დაავადებების და ის ზორის სპეციალისტად დავდიო ფრენ ფასაზე რუდეკოს გამზა ის არის აკი უშებს თავის ამას აფისა შარშანცინ უკრაინაში რო ვიყავ სადაც იმაზე რო შემოდგომა იყო რა უკვე სექტემბერი იყო და ეს აი მონდიაზე გამიდის აპროდიაზეს კი ვიყავ აპროდიაზე ახობა ყოლა სხვა გამში არ წეთი აპროდიაზე შეგა შარშანცინ მე ისე ვიყავ ეგ იყო არასო 13 წელი იყო თუ რაღაცა მონდიის კონგრესი იმაში ის მე იყო კორეაში კორეაში გამიდის მე აი დიდი რაოდენობის მაგრამ იმის გამო რომ ფრუალინატი ადვილად იხსნება წყალში ქვედა